ეს შორის საფელმოქმედო ფონდი kartu განცხადება საკვეყნებს და რამდენიმე მედია socialების მხრიდან თბილისის ყოფილი hippodrom-დან დაკავშირებით ხელოვნურად წარმოქმნილ აჟიოტაჟზე ხმავრება განცხადებაში ნათქვამია რომ ამ აჟიოტაჟის ინიციატორი პოლიტიკური ძალების წარმოამდგენლები თავადვე აცხადებენ რომ ფონდს მათ მიერ ინიცირებულ უსაფუძვლო კითხოვზე პასუხის გაცემის ვალდებულება არ აქვს Mogichsenebat <muchayazana>, fondi kartu romlis ertaderti dampuznebeli shemom da shemomcirveli biznea ivanishvili's ojakhia 20 tselze metia sakartvelos kanondeblobis ganokhreli datsuit da sauketiso saertashoriso praktikis shesabamisat funkcionirebs. Amdrois mandilze fondis khelshezqobit aseulobit sakholmokmeno proekti gakhortsiolda da politikurat motivirebuli jgupebis garda mis sakmianobastan dakavshirebits chekitkhvebi aravis gaachnia. Sruli pasughizgvelobit vaachadebt rom fondis sakmianoba apsoluturodat gamjirvalia da es fakti sopliubankis mir didotkheulad ranjirebuli umaglesi saertashoriso სანდოვის აუდიტორიული კომპანიების ყოველწლიური ანგარშიt არის დადასტურებული. მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარე აჟიოტაჟის ინიციატორი პოლიტიკური ძალის წარმომადგენლები თავადვე აცხადებენ, რომ მათ მიერ ინიცირებულ უსაფუძვლო კითხوفზე პასუხის გაცემის ვალდებულება ფონდს არ გააჩნია, თუ კი ვინმეს დარჩა დამატებითი კითხები ფონდში აკუმულირებული თანხების წარმომადგენლობასა და განკარგვასთან დაკავშირებით, საქართველოს სამართლებრივი სახელმწიფო და შეუძლიათ მიმართონ სასამართლოს. დასასრულ, ხაზგასმით გვინდა განვაცხადოთ, რომ ვენანაინი აჟიოტაჟი და პოლიტიკური რეგულაციები ვერ შეույჯნის ხელს საქართველოს სახელმწიფოს და ხალხის მხარდასაჭერად ფონდის მიერ სამომავლოდ დაგეგმილ და მიმდინარე საქალმოქმედო პროექტების განხორციელებას.